გამარჯობა მეგობრებო, ვინც ახალი ხართ ჩემ არხზე, ჩემი სახელი ესემი გურიელი, ვიმყოფები штат კალიფორნიაში, კერძოდ ქალაქ ლოს-ანჯელესში. დღეს მე განახებ თუ როგორ გამოიყურება ამერიკის ავტოსამრეცხაო. მოგეთ მეგობრებო, მიუახლოვდით, მოვედით უბრალოდ ავტოსამრეცხაოში, ახლა შევდივართ. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი, ანუ რაც გულისხმობ, რომ საკმაოდ დიდი ბოქსები არის. ეს ადგილი აღმოაჩინე სადღაც ერთი კვირის წინ ჩემმა მეგობარმა მითხრა, ადრე დავდიოდი ჩემ სახლთან უფრო ახლოს, იყო ძალიან ვიწრო და გაურემონტებელი, აქ შედარებით უფრო თანამედროვე, ანუ თანამედროვე რემონტი არის და უფრო კაფიც, უფრო სხვა ნაპორი არის წყლის და უკეთესი არის ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. ახლა გადავალ და განახებ თუ როგორ ხდება გარეცხვის პროცესი. მოკლედ მეგობრებო, გადმოვიდი ახლა ჩემი ავტომობილიდან, როგორ ხედავ, ესე გამოიყურება, ანუ თვითონ ბოქსი, როგორ ხედავ, ძალიან ფართო არის, ანუ რა მომწონს, რომ გვერდებში დიდი ადგილი არის და როდგახარ შორიდან, ანუ შე თვითონაც არ გეწუწება. ასე რომ დავითხოთ, ეს არის წყლისთვის. ანუ აქედან წყალი გამოდის, აქ არის მისასმელი კაფი. ესე დაიჭერდა კაფი არის, ანუ ნაპორი, არაფერი ჩოთქები არ არის და მოკლედ აქეთ მხარეს სუეს არის. ახლა განახეთ როგორ ხდება, ანუ აქ ჩოლებრივ კარდას ჩამოუსმევთ, აქ არის, ანუ ჰაერის გასაშრობი, იქით მხარეს არის, აი როგორ ხედავთ იქ ლურჯი, ასევე აქ არის კიდევ ჰაი პრეშერ სოუპი, ანუ ეს ნიშნავს წყლის წყალთან ერთად საპონი გამოვა დიდი ნაპორით, ეს ნიშნავს ბორბლის საწმენდი ჩოთკი, მაგრამ მეორხმარო, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩოთკი ჩემს დისკებს დახაზავს. ეს არის რო გეუნებოდი, ძალიან მომწონს, მისაცხმელი კაფე არის, რასაც მე ამას დღეს ვიხვარ. ასევე აქ არის ჩოთკი და ამ ჩოთკსაც მეორხმარო. მოკლედ როდესაც აქ მოვდივარ, ახლა გაუსმევ კარტას, ძირითადად კარტით ვიხდი ხოლმე და სადღაცას 13-14 წუთი მინდება რომ ჩემი ავტომობილი გავრეცხო და ჯდება სადღაც $13. მოკლედ ახლა გაუსმევ ბარათ, აქ ვეუნება რომ ეს დასტურდება და ახლა გადავთავ, მე ვიწყებ წყლით, ახლა დავასვლელე, პირველი მე ყოველთვის ავტომობილს ვასვლელე. ახლა ჩავთავ ნაპორით რომ კაფე გამოვიდეს და კიდე მანქანას ერთი ქულ შემოვიდეს. ახლა ჩავთე საპონი, ანუ დიდი ნაპორით, სანამ იმ კაფს მივასხავ, რომ ცოტათი კიდე საპნით იყოს. როგორც ხედავთ, არის დიდი ნაპორი და არის საპონი და ძალიან მომწონს, ანუ სანამ თავარ საპონს მივასხავ, რომ პირველი ეს მივასხავ. მინდა გითხრათ რომ ნაპორი აქვს ძალიან სასწაული, ძალიან მომწონს. Thank you.
ჩადი ჭუჭი როგორც იცი ყველამ რომ კრილოებში გავდება ასე რომ შევეცდები რომ ცოტა შევასხა იქაც დავასვლე ნაპორის კაფის დავეცი და ახლა გადადის პროცესი რომ თავარი კაფი დავასხა. როგორც ხედავთ ნაპორის გამოვიდა. ძალიან მოგწონს რომ ამ მანქანის გარეთო შემიძლია უკონტაქტო და ახლა ხედავთ კაფი. ახლა ავტომობილს მივასხავ. ძალიან მომწონს განათება, აი განათება. სამი წამი დავაჩერე, რომ საპონი კარგად მოალბოს ის ჭუჭი და შემდეგ კი უკვე წყლის. შემდეგ უკვე წყალს მივასხავ. ახლა დაველოდები 1-2 წამს. მოდი შემოვუაროთ ავტომობილს ნახოთ. ასე გაიქაფა ავტომობილი. ახლა ცოტა ჭუჭკთან კონტაქტში შევარონ. ჭუჭი მე კარგად მოაშორე ტელეფონი. ახლა ავტომობილი პროს აკრანისი არის და დავწერ წყლის დავლება. ახლა ავტომობილი დავავლეთ წრიდან.
საკმაოდ კარგად გაირეცხა. ხედავთ, ინიდან საკმაოდ სუფთა არის სუფი ავტომობილი, სულ რამოდენიმე 5 წუთის და უკვე მოვრჩები გავდებ. Ჩვენ სასახლეში ყოველთვის ვაძუფავთ, იმიტომ რომ ახაც ხაფი იქნება, ახლა დაგეგმილია დავხსნი. როგორც ხედავთ, ხაფია. ყოველთვის ვაძუფავთ, რომ გამჩალების დროს მერე ხაფი არ დაცეს. ავტომობილი. ახლა აღარ უნდა. შემოული და ავტომობილი უკვე სუფთა არის და შემდეგ გადავალ გამშალების პროცესს. ავტომობილი უკვე ქაფისგან კარგად გავწმინდე და ავტომობილი არის უკვე ახლა ამას გავწმინდე და შემოვარო ავტომობილი. ახლა მოვრჩებით, როდესაც რჩები უბრალოდ სტოპზეა გადართავ გაჩერებაზე
და გილაქს დააჭე და ანუ 13 წუთი ურეცხავდი და დაიწერა ახლა გეტყვით. ეხლავე და 7 და 75 დაგვიჟდა ჩვენ დღეს ამ ავტომობილის გარეთ ახლა შემოუვაროთ ავტომობილს. როგორც შედარ ავტომობილის დისკები კარგად გაირეცხა აქაც კრილოებთანაც. ეს იმიტომ რომ წყალს აქვს დიდი ნაპორი. აქაც შედარ ავტომობილი საკმაოდ ძუთა არის. ასევე შეგვიძლია უკიდან შევხედოთ. რადგან ფარები ინთება, გამი ძალიან მომწონს ეს სპირალური, როგორც ხედავთ, გარეთკილზე ძალიან მაგრა ჩანს, ასევე რომ გავამშალებ, უფრო მაგრად იქნება. ახლა როგორც ხედავთ, აქეთა მხრიდანაც გარეთხილი არის. მოკლედ ავტომობილი საკმაოდ კარგად გაირეცხა. ამ ბოქსებში წერიან რომ არ შეიძლება გამშრალება, როგორც კი ავტომობილს გარეცხავთ, უნდა გახვიდეთ ეგრევე. ხედავთ აქ არის გაკუთვნილი ეგეთი ადგილი, რომ ავტომობილს გარეცხავთ და ასევე პორსასუტი არის. ახლა ჩავჯდები ჩემს ავტომობილში და გადავიყვან იქით და განახევთ გამშრალების პროცესსაც. I just wanna feel free, and I just wanna be me. Yeah, I just wanna go so crazy, I just wanna be a freak. Yeah, I just wanna rise to the top. Yeah, I just wanna go reach the peak. So I've been really well focused on success. Hey, y'all will see, yeah, you'll see that I will get it. Cause I'm really focused, man, I make it with the rap. And I just follow my path, I just follow my passion. To me, this is what's precious, yeah. In my soul, man, I can feel it. So every single verse, man, I just gotta go and kill it. Man, I gotta be the kid, I could be the guy taking you wild, I could be the villain, but good as a kid. Lately I'm painting my path on my way. Yeah, I got no time that I can waste. So I've been sitting in the space, yeah, making rest every day, man. You know that I go insane. Yeah, I hit you with a bullet to the brain. Then it's like მოკლედ, როგორც ხედავთ, ავტომობილი გამოვიყვანე ბოქსიდან, ახლა დავაყენე ამ განყოფილებაში, რომ ჩემი ავტომობილი გავამშალო. როგორც ხედავთ, დავაყენე ავტომობილი. ასევე ეს ავტომობილები ჩამწკივები ტრენდება და შეგიძლიათ რომ ანუ პერსასუტიც გამოიყენოთ. პერსასუტი ღირს $1 და არის 4 წუთი. ახლა პირველ რიგში მე დავიწყებ ავტომობილის გამშრალება. ძირითადად მე ვხმარობ ხოლმე მიკროფაიბერის ყვითელ ტილოებს, რაც ძალიან მომწონს. ძირითადად 2 ტილო მჭირდება ხოლმე, რომ ავტომობილი გავამშრალო. ახლა დავიწყებ ავტომობილის გამშრალება. და კიდევ ერთი პლუსი, თუ რატომ ვრეცხავ ავტომობილს ღამე. ეს იმიტომ არის, რომ შემთხვევით დაემთხვა, მე ძირითადად მიყვარს ავტომობილის ღამე ღამით გარეცხვა, იმიტომ რომ როდესაც ძილით ეცხავ და მზის მსხვილები არის, ტვერი ვიქედება გამშრალების დროს და მე რაც მე არ მომწონს და მეჩვენია რომ ავტომობილი ღამით გავრეცხავ, თან უფრო სიგრილეც არის და ანუ ეგრევე არ შრება წყალი და ლაქად არ რჩება. რაც ძალიან მომწონს და ავტომობილი ჩემი აზრით უფრო კარგად იკეთება. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ავტომობილი იქმეყენა და გადმოვიყვანე შუქზე. ავტომობილის გარეცხვა დავამთავრე, ახლა განახებს თუ ანუ რა შედეგი გამოვიდა. როგორც ხედავთ, ავტომობილი გაირეცხა საკმაოდ, რასაც ქვია, პირდაპირ მნიშვნელობით პრიალეთ. როგორც ხედავთ, ავტომობილი პრიალეთ. ასევე ძალიან მომწონს, რომ ღამი აქვს აქ ესეთი სპირალები, ფარები. როგორც ხედავთ, ავტომობილი ქვემოდან ზემოდან სულ სუფთა არის, ასევე შიგნიდანაც. საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ ეს ავტომოიკა მე ძალიან მომწონს და უკვე მესამე ჯერ არის, რაც აქ ვრეცხავ. ასე გამოიყურება საბოლოო ჯამში. ბოქსებს თუ დავათვალიერე, ჩემი ავტომობილი. აქ და ჩემი ავტომობილი, როგორც ხედავ.
როგორც ხედავთ, საკმაოდ კარგად გაირეცხა. Catch you one more time. I really wanna cross the line. I'd do it all before I die. I wanna get it on tonight. I wanna get you one more time. I really wanna cross the line. I wanna get you one more time. One more time. One more time. One more time. I want it one more time. მეგობრებო, ჩვენი ვიდეო მივახვდეთ და დასასრულს. იმედია მოგეწონათ და თქვენთვის საინტერესო იყო თუ როგორ გამოიყურება ამერიკის ავტოსამრეცხაო. ხო, გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწეროთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე.